Gamajoba zupaso telemaqulebleba. Chuen ise vimqopebit kompaniya Agrocard-chi da dres chuen tema ikneba Atami. Chuen stumrat ari biologis doktori Zoaploladze kompaniya Syngenta-s mesner konsultanti. Nu, manadă ce îngă dat atamze, mi da ghitat ro ramden me geluc e orge ce me vicavi în Moscou și stau de bazas, fac elzot, didi curat că mi-o acție vașleze, nu, în principiu și cola pe de ce îngă interese să cola ce nu e bosneul de Hili, magazin, da. Și sub sau standardze da la produsul unde locul produsul unde mui cu anul trebuie să cam activa de da concurentul Nariani. Mai ramatăm, îi se gândește zemi da gîtrat rom, îi se chans rom male u că rusetii da îți trebuie să vaști să exporti sau a cuvântăm și mi tot rom de ni bagi șendeba da îi se pasi davar dar rom ai xlat rezdreu bit rom ceva dar od pasebi ai xlat când se gândea te scola pe ligă dat valut, se gândea nalcic și cabarda și vașli ris, s-a dat ozda cidmeti, ozda trameti, ormoci maneti, ceați cobili, plasmasi scuci. Ce în rom, aia când am și am țipre bine, ce în rom, că dau tot la vașli unde a ghidat sacatolul și ro, et pasi ce aș det. Gamodi s-o ceni u adgilobrivi pasi ak chuen vtulit gambajeba gza gambajeba gza ro gamovaklot sadgats chuen vashi unda dajdes sad nu daakhlobit 70 sasholot tetri 65 75 nu 80 tetramde vashi unda ghides sakartveloshi ro gauzviot konkurentsia rusul vashis. Tu ჩვენ რაღაცას არ მოიფიქრებთ, რადგან ჩვენ ახლა დღეს ვისაუბრებთ, მაშინ ეს დარგი ჩვენ დავკარგავთ, ანუ რა თქმა უნდა ჩვენ შიდა ბაზაზე გაიყიდება ჩვენი ვაშლი, მაგრამ ის რაოდენობა, რასაც ჩვენ ახლა მივიღებთ, რასაც ახალი ბაღები ჩვენ მოგცემს, ამ ვაშლის რაოდენობა ჩვენ ვერ გავყიდით და ეს დარჩება, ну, ფაქტობრივად იქნება ამ დარგის კოლაფსი. Რაღაცა უნდა მოიგონოთ მაგაზე და დღეს დავიწყოთ ატმით და მე საერთოდ გავაკეთოთ ის დასკვნა, როგორ უნდა წავიდეთ და რა გზები ვნახოთ, რომ ჩვენი პროდუქტი იყოს კონკურენტუნარიანი. Გამარჯობა ბატონო ზურა. Მოგესალმებით. Nu, cels, nu, șașan, atmis celi, o și se odcua, timitor, atmis pasi avarda sa se odhlaram de, vașat amze, cu garcul periodi, iulis și iulis tveși. Cels la ikneba, nu, aravin aricis, magram, es, nu, es, ratkman, magaze, ce în gatvarul, na gavaketot, ce în gavaketot, gatvarul, oila riske, bi gavtvarul, corul concurent, ian garemoși, ამიტომ ჩვენი პროდუქტი ისეთი უნდა იყოს, უნდა პასუხობდეს ყველაზე მაღალ მოთხოვნებს, რომ იყოს კონკურენტუნარიანი ბაზებზე. Ატამზე, რა პრობლემები ჩვენ გვაქვს და როგორ უნდა ვხვდათ ეს პრობლემები? Დიახ, ერთ ორი სიტყვით, როგორც თქვენ ბძანეთ, ატამი წარმოადგენს უკვე წარმოადგენს საქართველოს ერთ-ერთი სამრეწველო კულტურას სოფლის მეურნეობისათვის. Da, ძალიან გვახარებს იმ ფაქტი, რომ თანდათანობით ბოლო განსაკუთრებით ბოლო ორი წლის განმავლობაში ატანზე სტაბილურად მაღალი ფასები არის, რაც აძლევს სტიმულს იმისათვის ჩვენს ფერმერებს, რომ წარმოებული იქნას ატამი და გარკვეული შემოსავალი მიიღოს. Ატამი ხდება ერთ-ერთი საექსპორტო კულტურა, იყო ადრე, მაგრამ ახლა უკვე თქვენ ბძანეთ ახალი სტანდარტები არის, ახალი მოთხოვნები არის და მათი ამ მოთხოვნების გათვალისწინებით უნდა ვაწარმოოთ ისეთი მოსავალი, რომელიც კონკურენტუნარიანი იქნება და უნდა შენარჩუნებული იქნას ის, ასე ვთქვათ, თვისებები, რაც ჩვენთან საქართველოს მოყვანილ პროდუქციას გააჩნია. Amitat concurent unarian ikneva es produkcija, čveni produkcija, rogorc čvens mezobel kveqnebshi, ise sheidzleba potentsiurat Evropis bazardedats. Icit rom atami are sitfos moqvaruli kultura,
ამისათვისაც საქართველოს არის შესაბამისი კარგი პირობები არის მისი წარმოებისათვის კარგად ხარობს ალუვიურ და კარბონატულ ნიადაგებზე ასეთი ნიადაგებით საკმარისად გვაქვს საქართველოში და ძირითადად ორი რეგიონი საქართველოში რომელიც სამრეწველო მიატვევით გამოირჩევა ეს არის ქართლის შიგა ქართლი სადაც ჩვენ აქ დღეს ვიყოფებით კომპანია აგროქართლში და არის კახეთის რეგიონი ატმისათვის კრიტიკული ტემპერატურაც აქაც განსაკუთრებით პირობები ხელსაყრელი არის ვინაიდან მოსონების პერიოდში ატამ შეუძლია გაუძლოს 20-დან -23 გრადუსამდე იმას ტემპერატურის დავარდნას. ხოლო კრიტიკული პერიოდი არის მაღალი ტემპერატურა 40-41 გრადუსის შემდეგ უკვე ატამი თვითონ ნაყოფი კარგავს სასაქონლო სახეს, ხდება კანის ამწრობა, ასევე ფოთლებიც იწვება და რა თქმა უნდა მოსავალიც არასტანდარტული გამოდა ასეთ მოსავალს რა თქმა უნდა ნაკლები ექნება გასაღების პრობლემა და ფასით შესაბამისად არ იქნება ის რასაც ჩვენ ველოდებით. ამიტომ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ატმის წარმოებაზე აუცილებლად უნდა დავიცათ ტექნოლოგიურად ყველა ის პროცესები ყველა ის პირობა რაც აუცილებელი არის ამ კულტურის წარმოებისათვის. Კერძოდ ატამი კურკოვანი კულტურა და თითქმის ყველა თუ არა უმეტესი ატმი ისეთი კურკოვანი კულტურებისა მაგალითად როგორიც არის ტყემალი, ალუჩა, ზოგიერთი ჯიშის ქლიავი შეიძლება წლის განმავლობაში რაღაც განსაკუთრებული პირობებით იგი არ დაამუშაო, არც ნიადაგი, არც შეიძლება სასუქი არ შეიტანო, არც მოიწამლოს და მოსავალი შეიძლება მიიღო. მაგრამ ატამი არა. ატამს ზედმიწევნით უნდა იქნას დაცული ყველა ის პირობა, ეს არის მისი სასუქების შეტანა თავის დროზე, საშემოდგომო თუ საგაზაფხულოდ, წყლის რეჟიმი, მორწყვის და რაც ძალიან მთავარი არის, მცენარეთა დაცვის საშუალებები. გარდა იმისა, რომ თუ ეს პირობები არ იქნა ჩვენს მიერ დაცული, გარდა იმისა, რომ დაბალ მოსავალს მივიღებთ, არასტანდარტულ მოსავალს მივიღებთ, ასევე თვითონ მცენარე იღუპება. Ამ შემთხვევაში ატამი ცოცხლობს არა 20-25 წელი, არამედ 12-13 წელს. ხოლო ამ პერიოდში, ამ ესე იგი ცუდი მოვლის პირობებში, მისი ექსპლუატაციის პერიოდი შესაბამისად მცირდება, რაც არაფრით არ გვაწყობს, იმიტომ რომ თუ გაწეული ხარჯები მის წარმოებაზე, ბაღზე ვერ ანაზღაურო მოსავალმა, მაშინ კულტურის წარმოებას ატამი იქნება თუ ნებისმიერი კულტურა, მაშინ არავითარი აზრი არ აქვს. Ერთადერთი კულტურა თუ ერთ-ერთი არ არის ერთადერთი კულტურა საქართველოში სადაც ჩვენი სამრეწველო მიატმევობა ძირითადად ის ჯიშები ეს ვაწარმოებთ რომელიც დიდი ხანია ადრეული პერიოდიდან იწარმოებოდა არის ადგილობრივი სელექციის და არის შემოტანილი ჯიშებიც თქვენ გაგიგონიეთ მაგალითად ავიღოთ ასეთი საკონსერვო საადრეო ეს ადგილობრივი ჯიში არის რამდენადაც ვიცით და ყველაზე ადრე შემოდის ის დასავლეთ საქართველოსში შეიძლება ივნისი შუა რიცხვებში შემოვიდეს, აღმოსავლეთ საქართველოსში კახეთში უკვე ივნისის ბოლოსათვის, რომელიც კონკურენტუნერი არის. ეს ის პერიოდია, როდესაც არსაც სხვაგან ატმის მოსავალი არ არის პრაქტიკულად. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ მივიღებთ კონკურენტუნერი პროდუქციას, კარგად დავიცავთ მცენარეს, სტანდარტული იქნება მოსავალი, ამ შემთხვევაში ის კარგად გაიყიდება და შესაბამისად გაწეული მას გაწეული შრომა არათუ ნაზღაურდება, არამედ ფერმერს მოგებაც დარჩება. Შემდეგ ხიდისთავური ვარდისფერი, ხიდისთავური თეთრი, აი ეს ადგილობრივი ატმი ჯიშებია, ქართული სელექციის მიერ შექმნილია. Ну შემოტანილი ჯიშია ეგრეთ წოდებული კრიმჩაგი, მაგრამ ჩვენთან კარგად მიდის. Ჯიში ელბერტა ასევე, აი ეს ჯიშები ძირითადად რომელიც იწარმოება ბოლო პერიოდში კი არა საერთოდ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ეგ შიშველი ატმების ეგრეთ წოდებული ნექტარინების წარმოებას როგორც ვაშლად ჩვენ ვიცნობთ ჩვენს ბაზარზე ვაშ ატამას სახელწოდებით ხოლო შემოტანილი ჯიში როგორიც არის შავი ბარხატისებრი ეს ნექტარინ ჯიში ბოლო პერიოდში ძალიან მოიკიდა ფეხი იმიტომ რომ ნაყოფი გამოდის მსხვილი სტანდარტული კარგი წითელი შეფერვით
gemoti aseve kargi buketita da romelsats zalyan didi mishonlo oks ad bazarze misi pasi tsels magalitad iqo dro resats 6-7 laramde da tskiadioda aseti nektarinis pasi vatozura aiti kitva mak tken akset standardi da rasi Rasanjeb tu pirate soba sa imaši standardi. Esari zoma peri da aris? Kibatono, ratkma unda esaris zoma, esaris misi peri, esaris ratkma unda misi shemad genubac, ჩვენ ახლა გლობალურად განვიხილავთ, არა ყველაფერი რაც უნდა ახასიათებდეს გასაყიდ პროდუქციას, უბრალოდ კონკურენტულ არიან პროდუქციას. ყველაფერს უნდა მივაქციოთ ყურადღება, რაც მთავარია ყოველთვის ვამახვილებთ ამაზე ყურადღებას, უნდა იყოს პესტიციდების ნაშთი არ უნდა იყოს მასში. იმიტომ რომ მოგეხსენებათ ატამი ცოტა ისეთი ნაზი ფაქიზი კულტურა არის, ბევრი არ არის მავნებელ დაავადებები, შეიძლება თითებზე ჩამოთვალო ატმების, მაგრამ ყველა ისეთია ეკონომიური მნიშვნელობა ყველას აქვს. მათ წინააღმდეგ ინტენსიურად გამოიყენება ცენართა დაცვის საშუალებები და აუცილებლად დაცული უნდა იქნას ლოდინის პერიოდი, ეს არის შეწამლიდან, ბოლო შეწამლიდან მოსავლის აღებამდე. შემდეგ თუ გაგვაქვს ექსპორტზე, აუცილებლად კეთდება ანალიზები, არ იყოს იქ მძიმე მეტალები, არ იყოს პესტიციდების ნაშთი. ამიტომ ეს ყველა ამ პრობლემების კომპონენტების ერთობლიობა თუ ყველაფერი რიგზია, ქმნის ეგრეთ წოდებული სტანდარტულ პროდუქციას, რომლის გაყიდვა მსოფლიოს ნებისმიერ ბაზარზე შეიძლება და განსაკუთრებით ევროპაში და არა მარტო ევროპაში, რამდენადაც ჩვენ ვიცით, ინფორმაცია მოდის უკვე ყველაზე ახლო მეზობელმა, ყველაზე დიდმა პარტნიორმა სავაჭრო ჩვენი, რუსეთმაც კი დაიწყო ამ საკითხებზე ყურადღების მიქცევა. ამიტომ, როდესაც პატივცემულ მწარმოებლებს, ფერმერებსაც ჩვენი ასეთი თხოვნა იქნება, რომ ყურადღება მივაქციოთ, ყველა ტექნოლოგიური ციკლი დავიცვათ, ზედმიწევნით დავიცვათ, რათა შემდეგ არ ქონდეს პრობლემების გასაღებაზე. Და სარგებლობ ასევე შემთხვევით, რა ჩვენ ვიმყოფებით დღეს კომპანია აგროქართლში. კომპანია აგროქართლი, იცით თქვენ, რომ წინა გადაცემებზე არის შვეიცარული კომპანია Syngentax ექსკლუზიური პარტნიორი საქართველოში, მოცემული გვაქვს Syngentax პროდუქცია, სპეციალური ბროშურა არის, სადაც ქართულ ენაზე, მშობლიურ ენაზე ჩვენი ფერმერი ყველა პრეპარატის შესახებ დაწვრილი ინფორმაციას მოიპოვებს, ის როგორ გამოიყენება, სად შევიძინოთ, როგორ გამოვიყენოთ, ამი გარდა ამისა შეგიძლიათ ჩვენი საკონტაქტო ტელეფონები გაქვთ ჩვენ, თუ არა და რა თქმა უნდა გადაცემის შემდეგ დავტოვებთ, შეგვიძლიათ დაგვიკავშირდეთ და დაწვრილებით ინფორმაციისათვის, ესა თუ ის მონაცემები თუ არ არის მოცემული ბროშურაში, შეგვიძლია ჩვენ დამატებით მოგაწოდოთ. ასევე ისრაელის კომპანია ადამა, ამ კომპანიასაც აქვს შესანიშნავი ცენართა დაცვის საშუალებები, ამ პროდუქციის ჩამონათვალიც სპეციალურ ბროშურაში არის მოცემული, ასევე შეგიძლიათ მონაცემები მოგცეთ. თქვენ იცით სასუქების გამოყენებას რა დიდი მნიშვნელობა ენიჭება, როგორც ნიადაგიდან გამოყვებას, ასევე ფოთლიდან გამოყვებას, ეგრეთ წოდებულ ფესვგარეშე გამოყვებას. ჩვენი კომპანია სხვა კომპანიებთან გარდა სხვა კომპანიებისა დაკავშირებული არის, გვაქვს ბიზნეს პარტნიორული ურთიერთობა კომპანია Agritecno, ეს არის ესპანური კომპანია, საუკეთესო ფესვგარეშე და გამოსაკვები სასუქები აქვს, დისტიმულატორები მათ შორის, რომლებიც გამოიყენება როგორც ფესვიდები, ფესვგარეშე გამოკვებით ფოთლებიდან, ასევე ეგრეთ წოდებული წვეთოვანი მორწყვის გზით აუსი შეიძლება გაიხსნასა და ზუსტად განსაზღვრული დოზირებით მიტანილი იქნას თითოეულ მცენარემდე. სასუქებზე, განოყიერებაზე ორი სიტყვით მოგახსენებათ, აუცილებლად უნდა ვისარგებლოთ ნიადაგის ანალიზით. ატამს თითქოს არ უყენებს ძალიან დიდ მოთხოვნას ნიადაგს, იგი ყველა სახის ნიადაგზე შეიძლება აწარმოოთ, მაგრამ განსაკუთრებით მოსწონს კარბონატული და ალუვიური ტიპის ნიადაგები, სადაც ნიადაგის რეაქცია pH-ში უნდა იყოს სადღაც 6-7-ის ფარგლებში. აი, ეგრეთ წოდებული ნეიტრალური რეაქციის დროს ატამი ძალიან კარგად ვითარდება. არის ასევე, ესე იგი, გამოკვება ფესვებიდან გამოკვებაზე, ის სასუქები, რომლებიც იხსნებიან, მაგალითად ნელა იხსნებიან, შეიძლება გამოვიყენოთ გვიან შემოდგომაზე ან ზამთრის პერიოდში, როდესაც რიგთა შორის მოვხვნავთ ან მცენარის ირგვლივ შემოუბარავთ, ხოლო სასუქები, ნიადაგის სასუქები, რომლებიც ადვილად იხსნებიან, მაგალითად არის
ასეთი super grow, 8-24, 24 და სხვა მრავალი სახის სასუქები არის, ამას ვიყენებთ ადრე გაძავკულზე. Popularulia, ეგრეთ წოდებული აზოტი, ფოსფორი, კალიუმი, ეგრეთ წოდებული NPK, 16, 16, 16, ასევე 15, 15, 15, რომელსაც გაზაფხულის პერიოდში ვიყენებთ, იმიტომ რომ კარგად იხსნება ნიადაგში და ადვილად შეითვისება მცენარის მიერ. Ჩვენ თავიდან დასაწყისში ვახსენეთ და აუცილებლად უნდა შევჩერდეთ მავნებლებზე და დაავადებებზე და მათ საწინააღმდეგო ბრძოლის ღონისძიებებზე. Ჩვენ ახლა ზოგადად მოგაწვდით ინფორმაციას ამ მავნებლებზე, დაავადებებზე, პრეპარატებზე, წამლობის სქემების შესახებ, როდის რა წამლობა უნდა გამოვიყენოთ, მაგრამ ეს რა თქმა უნდა ამას წყვიტავს ადგილობრივ ფერმერთან სპეციალისტმა უნდა გადაწყვიტოს, მაგალითად შეიძლება კახეთის რეგიონში, ქართლის რეგიონში, დასავლეთ საქართველოში სხვადასხვა დროს, რა თქმა უნდა წამლობა სხვადასხვა დროს იქნება, განსხვავებული სქემით იქნება, მაგრამ პრეპარატები პრაქტიკულად ერთი და იგივეა, მცენარდაცვის საშუალებები. ოღონდ აუცილებლად უნდა გავიცვლიოთ მცენარის განვითარების, ვეგეტაციის პერიოდი, განვითარების ფაზა, ყვავილობა, ნაყოფის ზრდის დაწყება სიმწიფემდე და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ნიუანსები მხოლოდ და მხოლოდ ადგილზე შეიძლება გადაწყვიტოს ამ დარგის სპეციალისტმა. Რა თქმა უნდა, ჩვენ მზათა ვართ ყოველთვის, ჩვენ კონსულტაციები გავუწიოთ მათ მხოლოდ სპეციალისტთან, მხოლოდ და მხოლოდ სპეციალისტთან შეთანხმებით და მათთან ერთად ერთობლივი გადაწყვეტილების მიღებით. Ატამი, როგორც მოგახსენით, საკმაოდ ფაქიზი კულტურა არის. ავადდება მავნებლებით, დაავადებებით. Მავნებლები, როგორიც არის ატმის ანუ თამბაქოს ბუგრი, საკმაოდ ფართოდ გავრცელებული მავნებელი არის. Გარდა ატმისა, სხვა კულტურებსაც აზიანებს, მაგრამ ატამზე განსაკუთრებით ზიანი მოაქვს ატმისათვის. Ხდება ფოთლების, ესე იგი, დეფორმაცია, ესე და ამიტომ ფოთოლი კარგავს თავის დანიშნულებას, როგორიცა ჯერ ტურგორი, შემდეგ ფოტოსინთეზის და ამიტომ ორგანული ნივთიერების წარმოქმნა, გადამოძრავება მცენარეში ძნელად ხდება, ან საერთოდ არ ხდება ძლიერ დაზიანებული თუ არის. Მავნებლები და კიდევ აღსანიშნავია აღმოსავლური ნაყოფჭამია, ეს მავნებელი საკმაოდ გავრცელებული არის. ფარიანები, ცრუფარიანები, ატმის დიდი ცრუფარიანა, ესეც განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს, ეს მავნებელი იკიდევს ფეხი, სადაც დაბალი აგროტექნიკა არის და საერთოდ ყველა მავნებელი იმ შემთხვევაში მრავლდება დიდი რაოდენობით, სადაც დაბალი აგროტექნიკა არის, ან საერთოდ არ ტარდება, არასრულყოფილად ტარდება როგორც აგროტექნიკური, ასევე მცენარეთა დაცვის ღონისძიებები ატამში. Მავნებლებიდან ასევე ტკიპები არის, ხეხილის წითელი ტკიპა, როგორც ასეთი, აი ეს ფოთლი ხვევიები. Დაახლოებით 5-6 სახეობის მავნებელი არის, რომელიც თითქმის ყოველ წელს მეტნაკლები მნიშვნელობით, თავითი ეკონომიური მნიშვნელობით, მაგრამ თითეული იქცევს ყურადღებას, იმიტომ ამა თუ იმ მავნებლის რიცხოვნობის მომატების შემთხვევაში აუცილებელი ხდება მის წინააღმდეგ ღონისძიების გატარება. Რაც შეეხება დაავადებებს, აქაც გამორჩეული არის, როგორებიც არის ატმის ფოთლის სიხუჭუჭე, ეგრეთ წოდებული ტაფრინასი, რომელიც ფოთლების დეფორმაციას იწევს, ბუგრების დაზიანებისა განსხვავებით, ფოთოლი კი არის დახოული, მაგრამ ზემოდან აქვს წითელი შეფერილობა ამ სიხუჭუჭით დაავადებულ ატმის ფოთოლს. Ასევე ფოთლის ატმის კლასტეროსპორიოზი, მას ეძახიან ფოთლების დაფაცხავებასაც. Როდესაც პატარა წერტილოვანი ლაქები ხდება ატმის ფოთოლზე, ეს დაავადების ლაქებია, შემდეგ ეს ლაქები ნეკროტირდება და ესე იგი ჩამოცვიდება ხოლმე. Ეგრეთ წოდებული ცარიელ ადგილებს ტოვებს ფოთლებზე და ამიტომ სახელიც აქედან მიიღო ფოთლის დაფაცხავება. Გარდა ამისა, დაავადებიდან კიდევ ნაცარი, ატმის ნაცარი ყოველ წელს თითქმის პრობლემური არის, რომელსაც უნდა ვებრძოლოს აუცილებლად. Აბსოლუტურად ნაცრის მიმართ გამძლე ჯიში პრაქტიკულად არ არსებობს ჩვენ საქართველოში, ამიტომ ყოველ წელს გვიწევს ამ დაავადების წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიების გატარება. Აქ განსაკუთრებულად არაფერი ისეთი მოსაგონებელი არ არის, ნაცრის საწინააღმდეგო პრეპარატები, რასაც ვიყენებთ ვაზში, რასაც ვიყენებთ ბოსტნეულ კულტურებში, ხეხილში, სხვაგან თესლოვან ხეხილში, ეს პრეპარატები სწორი მიზანმიმართული გამოყენებით შეიძლება ამ დაავადების ზიანის მინიმუმამდე შემცირება, ასევე ნაყოფების სიდამპლე.
Sidample, romelic monili, greco de boli, moniliozi, romelic arbit, eni șantrovași, a se climatul repirovis șantrovași, dați șirina, chemisas, hdeba, neapopebis sidample. E sidample, garda emisa rom, cems, mosaulis, haris, vesegi, mosaulianobas, raudeno privat, rodesat, mumificire boli. Sahesul neapopebir, ceba scenarize zamtris periodici, acteba dava de bebis, mamne vlebis concentrire, da, amitom rezervoare, armuat genen, mamne vlebis atuiza dava de bebis, amitom unda veți adot aseti neapopi, movacilot. Ara martu atamze, nebismir scenarize aseti gadagoare buli, mumi picire buli neapopebi, unda deformire buli neapopebi, movacilot. Polo periodici, mi acție, urat rebatunța, oil twisico. Bacteriuli dau adeba, rogoricari, bacteriuli ațua, tot ebis, asave potlebis, bacteriuli dau adebebi, romlebic, dizian sa canebe, hdeba, bacteriuli dau adebi, kerobrivi dau adeba, ședilevam tel partob ziare, cozgav celebuli, magaram tu armiu acție, urad reba, șendec, tel partob ebze, gavcel deba. Rače heba, brzoli zvoni zebebs, akedan, mindat, kone urad reba, șeva, cero, džerki dev. Adreul gazapul, rodesat squirte pe zinaut, arari squirte pe dazruli, grețodebuli, ora celica ci irthelmainz, unda ceavat arot, e grețodebuli, mineralul zetebit, camluba, scenariu, gambani. Echlam, kibatonul, cartlis perioci, ger, kitkmis arari, dazruli, nahopebi, ogon me, ramodin medresu, kangahti, kuemo cartlisi, bolniși, marneuși, acuque. Ara tu cuirte bizezul cu avilo este ge. Curcovan cultura bize rogoricari cliave nuși cliave bi. Xdeba uca cu avilo baris dat scabule. Tremle bizezat. Da amitom actota daguiene buliaris. Ogon acierti isunda da moment sunda mi acțiot. Urad geba am mineralurizate bi damușeba. Xdeba rodesat uca inva agarari inva upogrzel perioci agararis posalunne limitom. Şeizleba scenaris da zianos da. Rats tavaria gatarebul efekts arekneba efekt shedegi arekneba mineraluri zetit tsamlobas chven miumartavt maunebulebis mozamtre davadebebisa da esege scenaris mozamtre maunebulebisa da davadebis cinavdek kark shedegi izleva igivi atmis bugrze tkipaze psilebze vinaiden vicit rom es მავნებლები იზამთრებენ კვერცხის ფაზაში. Ეს პირდაპირ მცენარეზე არის ეს მავნებლის კვერცხები განაწილებული ზეთის შემთხვევაში, როგორც აპკი ისე გადაეკვრება ამ მოზამთრეს ფაზებსა და აღარ აქვთ მაგთ გარემოსთან, ესე იგი, ვეღარ მიეწოდება ჰაერი ჟანგბადი და აღარ გამოიჩეკება მავნებლის კვერცხიდან მატლი და იქვე იღუპება. Ფარიანებზე ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს, ფარიანებზედაც მიმართავთ მინერალურ ზეთით. Compania Adama Sauks aseti preparati Eco Oil Spray, რომელიც თანამედროვე ტექნოლოგიითაა მიღებული, შეგიძლიათ გამოვიყენოთ ეს დაახლოებით გააჩნია წლოვანება სატმის მცენარის დაახლოებით 10-15 maximum 20 litra 1 hectare. Eco Oil Spray, თქო დავიმახსოვროთ. Ara marto atamze ყველა კურკოვან კულტურაზე გამოიყენება მოსვენების პერიოდში და სხვა ასევე თესლოვან კულტურებზე, ვაშშიდაც და სხვა კულტურებშიდაც. Გარდა ამისა შემდეგ უკვე როდესაც კვირტი და ეგრეთ წოდებული კვირტის დაძვრა, ან ვარდის პერიოდი, ესე იგი წვანე კონუსის ფაზა, ამ შემთხვევაში კარგ შედეგს იძლევა და ეს უკვე ფერმერებმაც იცის, ცნობილია პრაქტიკაში ბორდოს სითხით, ეგრეთ წოდებული ცისფერი წამლობა. Ჩვენ შემთხვევაში კომპანია იზაგრო, რომლის პარტნიორი ჩვენ ვართ, იტალიური კომპანიის აქვს ასეთი ბორდო კაფარო ბლუ, ეგე არის გამზადებული ბორდო არის, მხოლოდ წყალში უნდა გახსნა და ასევე შევასხუროთ. Ამ შემთხვევაში ჩვენ ხმარობთ 2%-იანს. Tu șabiabni șantruași, șabiabani na keri, șantruași ca moi, neba, sam procentiani samloba, am șantruași, ur procentiani samloba, sakmarisi aris.
იქცით შაბიაბანი ჯერ კიდევ პოპულარულია გარკვეულ ფერმერებს შორის, მაგრამ იცით რომ ეს შაბიაბანი კარგავს თანდათანობით პოპულარობას, იმიტომ რომ თანდათანობით სრულყოფილი პრეპარატები, სპილენძის პრეპარატები, მზა პრეპარატები შემოდის ბაზარზე და ფერმერისათვის, მწარმოებლისათვის უფრო ადვილი არის ეს პრეპარატები გამოიყენოს. ჩვენ შემთხვევაში გირჩევთ გამოვიყენოთ კაფარო ბლუ გამზადილი პრეპარატია, როგორც მოგახსენეთ, იხსნება წყალში და შეიძლება დაახლოებით 10-12 კილოგრამი პირველი წამლობისათვის. შემდეგი წამლობისათვის, როდესაც მოდის 1%-იანი წამლობები, თუ გამოვიყენებთ, უკვე 7-8 კილოგრამი ხარჯვისნებობა არის გექტარზე. აი ამის შემდეგ უკვე მოდის ყვავილობა, რომელიც ესთეტიკური თვალსაზრისით ძალიან შესანიშნავია, როდესაც ატმის ბაღი ყვავილობს. ძირითადად ატმის ყვავილები ან არის ვარდისფერი, შეიძლება მოთეთრო იყოს ან აგურისფერი და ძალიან ლამაზი არის ამ დროს ბაღის. ამ შემთხვევაში ზოგი იტყვის, ესე იგი ფერმერი იტყვის, რომ ან წარმოებელი, არ შევიდოთ ბაღში, წამლობა არ შეიძლება, მაგრამ აი თქვენ წარმოვიდგინეთ, თუ გაჭიანურდა ეს ყვავილების პერიოდი, მიდის სპეციალური დაავადება, ეგრეთ წოდებული მონილიოზი, რომელიც მასიურად სპობს ყვავილებს და თუ ასეთ დაზიანებულ ბაღს შევხედავ, შორიდან ეს ბაღი ჩანს, თითქოს ვიღაცას იქ ხანძარი გაუჩაღებია, ისეთი ფოთლე, ისე ყვავილები დაზიანებული არიან და ეს ყვავილები შემდეგ, როგორც ეტყვიან, აღარც გამოცოცხლდება. ყვავილების პერიოდში არ მიმართავთ ჩვენ სპილენძის პრეპარატის წარმოებას, მაგრამ შეიძლება გამოვიყენოთ ისეთი ორგანული ფუნგიციდები, როგორიც არის სინგენტას ფუნგიციდი სკორი, ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ ახალი სინგენტას ფუნგიციდი ჩვენ წინა გადაცემაზე და ასეთი ბოლო სიტყვა არის, თუ შეიძლება ითქვას, ეგრეთ წოდებულ მირავის დუ, დავიმახსოვროთ ეს პრეპარატი. თუ სკორი გამოიყენება 400 მილიგრამი გექტარზე, 0.4 მირავის დუ დაახლოებით 0.7, რომელიც გამოიყენება დაავადებების, როგორიც არის კლასტეოსპორიოზი, როგორიც არის სიხუჭუჭე, ნაცრის საწინააღმდეგო და წკიც რამოდენიმე დაავადებას ებრძვის. თუ ყვავილების პერიოდში მავნებლის გავრცელება აქვს ადგილი, აქაც არის გამოსავალი. ისრაელ კომპანიას ადამას აქვს ასეთი პრეპარატი, ინსექტივაკარიციდი მავრიკი. მავრიკი ეს შეიძლება ყვავილების პერიოდშიდაც გამოვიყენოთ მავნებლების წინააღმდეგ, რომელიც არ იწვევს არც ყვავილების დაზიანებას, რაც მთავარია, ფუტკრის სიკვდილიანობას არ იწვევს. და ფუტკარი, რომელიც ერთ ძირითადი დამტვერიანებელია ბაღში და ამიტომ ზოგიერთ ქვეყნებში სასტიკად აკრძალულია ინსექტიციდების გამოყენება წამლობის დროს და სწორიც არის, მაგრამ ამ შემთხვევაში არის გამოსავალი ასეთი. პირეტროიდული ჯგუფის პრეპარატებია მავრიკი, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ მავნებლის საწინააღმდეგოდ. თითქმის იშვიათად ხდება, მაგრამ აქვს ადგილი, როდესაც მავნებელი ვრცელდება ან ხეხილის წითელი ტკიპა, ან ბუგრი. ბუგრია ნაკლებად ამ შემთხვევაში, მაგრამ შეიძლება უფრო ისეთი ან გამოჩნდეს, ან ფსილა, ან სხვა, რომელიც მავნებელი ყვავილობის დროსაც შეიძლება გამოვიყენოთ ეს პრეპარატი. სკორი გამოვიყენოთ მავრიკთან ერთად. სკორი შემთხვევაში ვერძვით დაავადებებს, იგივე სიდამპლეს, იგივე ესე იგი მონილიოს, ხოლო მავრიკით და მავნებლებს, ასე რომ კომპლექსურად შეიძლება წამლობა. შემდეგ ყვავილობის შემდეგ გვაქვს საკმაოდ ფართო სპექტრი ჩვენ პრეპარატების. კომპანია აგროქართლს აქვს ძალიან ბევრი პრეპარატები, რომლებიც შეიძლება ატმისათვის გამოყენებული იქნას. გვაქვს კონტაქტური ფუნგიციდები, ადამასი არის, როგორიც არის მერპან პლატინუმი, რომელიც კაპტანი, ეგრეთ წოდებული კაპტანი პრეპარატული ფორმით, რომელიცაც სავაჭრო სახელწოდება, მისი მაღაზიებში შეგიძლია შეიძლებათ მერპან პლატინუმი 2.5 კილოგრამი ჰექტარზე ხარჯვის ნორმა. გარდა ამისა დავარეგისტრირეთ, კომპანია ადამას პრეპარატი არის ასეთი ბანჯო, ფლუოზინამი არის მისი საწყისი მოქმედი, ძალიან კარგი ხანძლივი ეფექტი აქვს შესხურებიდან, 0.8 კილოგრამი ლიტრი 1 გექტარზე გამოიყენება პრეპარატი ბანჯო. იგივე სისტემური პრეპარატები, როგორიც არის, შეიძლება ამ პერიოდში გამოვიყენოთ, ასევე თუ მავნებლისად თუ არ გჭირდება კომბინირება რაიმე პრეპარატთან, შეიძლება ბორდოსნარევი გამოვიყენოთ. თუმცა ბორდოსნარევთანაც არის რიგი პრეპარატებისა, რომელიც ასევე აირონი, ასევე კუპროფლო, ეს თხევადი ფორმით სპილენძის
preparatebia da ratom me vpikrob erti orgel samjel mains miledzis preparati unda korkonebshi gamoqenebuli iknes artseti preparati efekturat isi arebrzvis Clasteosporius, potlis da pacxeobas, rogorc spilenzis preparati. Shegvizlia vtkvat rom spilenzis preparati es autsilebeli shemadgeneli komponenti aris atmis dacvisatvis, integrirebuli dacvisatvis, autsilebat chartuli unda iknas spilenzis preparati sistemashi, imtom chven ak argveshinia naqops badis tsarmokvnisa da sva impirobeshi, rats tesloani khekhilisatvis problema aris. Igive sheidzleba gamoviqenot shemdeg გამოვიყენოთ ტოპაზი, ნაცრის წინააღმდეგ, გამოვიყენოთ სკორი, მირავის დუ და სხვა ეს პრეპარატები. Რაც შეეხება ინსექტიციდებს, აქაც ფართო სპექტრი არის გამოყენების, ბუგრების წინააღმდეგ შეიძლება გამოვიყენოთ აქტარა, გამოვიყენოთ კარატეს ზეონი, გამოვიყენოთ ასევე იგივე პრეპარატი, როგორც მოგახსენეთ ეს არის და ერთი ახალი პრეპარატი, რომელსაც ვერაფრით გვერდს არაული, თანამედროვე ინსექტოაკარიციდი, ყველაზე სრულყოფილი ინსექტოაკარიციდი, როგორიც არის ლირუმი, წელს პირველად გვექნება ბაზარზე, პირველად შემოვიდა ეს პრეპარატი, კომპანია აგროქართლს აქვს, როგორც მის ცენტრალურ, მის ფერმერთა მომსახურების ცენტრში, ასევე რეგიონებში, სადაც ჩვენი წარმომადგენლები არის, ეს პრეპარატები შეძენა შეგიძლიათ. Ასევე პრეპარატიც მავრიკიც. Da, სხვა ინსექტიციდებიც შეიძლება გამოყენებული იქნას, რომლებსაც დაშვებული არის, რეგისტრირებულია ჩვენთან და ამასთანავე კიდევ და კიდევ ჩემს მინდა დავამთავრო ორი მომენტით. Ერთი აუცილებლად უნდა დავიცვათ ლოდინის პერიოდი ყველა პრეპარატს ზე, როგორც შეფუთვაზე, ასევე სარეკლამო ფურცლებში თქვენ ნახავთ რამდენია ეს ლოდინის პერიოდი დღეებში, ესე იგი მოსავლის ესე იგი ბოლო შესხურებიდან მოსავლის აღებამდე. Ეს ისეთი აუცილებელი კომპონენტია, ეს ყველამ უნდა გავითვალისწინოთ და არ შეიძლება ორი სიტყვა არ თქვათ ბიოლოგიურ დაცვაზე. Თქვენ ყურადღებას მიაქცევთ ალბათ თანდათანობით, შეიძლება იმ ტემპით საქართველოში არა, მაგრამ მსოფლიოში შემოდის ბიოპრეპარატი, შემოსულიც არის უკვე. Მართალია, ბიოპროდუქციების წილი ნაკლები არის ამჟამად ბაზარზე, მაგრამ თანდათანობით იმატებს მისი ხვედრითი წილი და რაც მთავარია, ეს ბიოპროდუქტები თითქმის ორჯერ და სამჯერ უფრო ძვირად იყიდება, ვიდრე ჩვეულებრივი პროდუქციით, ქიმიური გზით მოყვანილი პრეპარატები. Ამიტომ ჩემის აზრით და არა მარტო ჩემის აზრით, სპეციალისტებიც დაგვეთანხმებიან, ჩვენი ქვეყნის კლიმატური პირობები, ნიადაგურ კლიმატური პირობები, ბუნებრივი პირობები იძლევა იმის საშუალებას, რომ როგორც გამოყენებული იქნას ბიოლოგიური პრეპარატები და რაც შეიძლება გაიზარდოს თანდათანობით მისი ხვედრითი წილი, რომელიც აუცილებლად წაადგება ჩვენს ბიზნესს საერთოდ და ჯანმრთელობის რაც მთავარია მდგომარეობას. Ასევე მინდა მოგახსენოთ ოთხ ძირითად მომენტზე. კომპანია აგროქართლი მზად არის, ესე იგი მოგაწოდოთ თანამედროვე მაღალტექნოლოგიური პრეპარატები, რეკომენდაციები მისი გამოყენების შესახებ და ასევე არა მარტო რეკომენდაციები თითოეული პრეპარატზე, თითოეული კულტურის მიხედვით სქემა, მისი წამლობის სქემა. მართალი ეს არის უნიფიცირებული სქემა, მაგრამ შეიძლება ყველა მიკროზონისათვის არ გამოდგეს, აქ უკვე კონკრეტულად ადგილზე მასში კორექტივ შეიტანს სცენართა დაცვის სპეციალისტი. Ალბათ მაღაზიებში, ხო, აგროქართლის მაღაზიებში? Კი, აგროქართლის მაღაზიებში არის კონსულტანტები, მათ ძალიან ინტენსიური კავშირი გვაქვს მათთან, ჩვენც მოგახსენეთ, პერიოდულად ჩავდივართ ლექციებით, ჩვენი სემინარებით, ეგრეთ წოდებული ტრეინინგებით, ვცდილობთ რომ მაქსიმალურად წარმოებელმა ფერმერმა ისწავლოს ამ თუ იმ პრეპარატის ორი გამოყენება და დაიცვას ის ტექნოლოგიური ხაზი, რომელიც ტექნოლოგიური პროგრამა, რომელიც ამ თუ იმ კულტურას და რომ არ დამავიწყდეთ ასევე თქვენ ბრძანეთ, კომპანია აგროქართლი მოეხმარება ასევე ჩვენს წარმოებლებს, ფერმერებს გაასახოს თავისი მოყვანული პროდუქცია, რომელსაც ალბათ ცოტა ფირმა თუ შემოგთავაზებთ ამას. ანუ სრული ციკლი. კი, დაწილი არის ამაზე კომპანია TV საფერავთან ერთად ჩვენ დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა და ფიქრობთ
ეს გამოიღებს თავის შედეგს. Იმიტომ ფერმერს არ დარჩება თავისი პროდუქცია გასასაღებელი და თუ იმ ტექნოლოგიას დაიცავს, რაც აუცილებელი არის ამათვის კულტურის მოყვანისას, კარგათაც და სარფიანათაც რომ გაყიდოს და შესაბამისად შემოსავალი მიიღოს. აი ეს მინდოდა. Დიდი მადლობა ბატონ ზურა. Ისე იგი, ჩვენ ეს არის თეორია, ანუ პრაქტიკულად სრული თეორია. Madam, ce anume găvătu că mîndrepși, da, concretul a tvați cine, ce anume bagrepși, să dați icneba, es teoriul îi masala, că practica și icneba cam o cine buli, concretul a ce anume tărogor, rar rodi sunt așa vitano, tăra pazași, echla, tăi David scrie echla cahetidan, mere catli, da, nu rasa ceva atams, es colapse ce anume vați cine, cahetis magaliz, da, catlis magalize, es nu, ki, șeidva este ceva grzeli gadacema gamovi, da, anu este teoria, ceva mosa bezrebeli, magram. Ne mi-am spus ce tu ai, roca tu televizorii, an tu, tu ai șehol, tu ai YouTube, arhze, sapelavit i vize, i kikne va da debuli, este gadacema, tu ai colo tu izgekne va sașvaleva, ro, nahot este ruli surati, rasnișnaus, dacva, rasnișnaus, coeba, da, mirot, sunt informație. Dar mereu că n-a bici, n-a bici, ce opes facine, ce în mindrepși. Ho, acolo ar da cu aguit scudes, compania Agrocartel, stau cu Agșavis, ce s-a nici n-a bici baza, s-a dat țaris, Heheli, Bosneul, culture, bioaze, practiculat și aguitzili, am tehnologie, sunt nergau de pe și da, și am de cu țel de bache, dar ce mai sunt mahoare blebze. Adgilze, dar și aguitziliat, Celizganul va șegne, va șasa zilele bloba, adgilze, mobilizandet, ca e ținut amatul culturii, smoconist, tehnologie. Ide, este da, amatul de rol, ce e la mai sucolul, tu fac accent chimiul preparat, pe zimagra mea mi-a dat cu arom, singa da sax, da agrocat sax, șasa niște biopreparate, bi, rom le bisit, rom am preparat, bi, smeșu, bi, ce da, bi, trept, ucue, bagre bi smola, რომ ვაჩვენოთ რა შედეგის ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ბიოლოგიური გზით. Რა დაჯდება რა ხარისხს ჩვენ მივიღებთ, იმიტომ რომ აი ვაშლის მაგალითი ჩვენ გვიჩვენებს რომ თუ ჩვენ არ გადავალთ ორგანულ წარმოებაზე, ნუ პრაქტიკულად ეს დარგი ვერ განვითარდება. ვერ გავხედით ამ ფუნქციას მარტო შიდა მოხმარებისათვის. Და ჩვენ იმდენ ვაშლს ვერ შევჭერთ, რასაც რა თქმა უნდა ბუნებრივია, ამიტომ ძალიან შეიძლება ჩვენ ცოტა ჯეროვანი ყურადღება ვერ მივაქციეთ ამ ბიოლოგიურ პრეპარატებს, ნაკლობ ინფორმირებული არის ჩვენი მოხმარებელი ამაზე და ამიტომ ინტენსიურად დავიწყებთ ამას, იმიტომ თვითონ ეგრეთ წოდებული მულტინაციონალური ფირმები, რომლებიც ქიმიურ პრეპარატებს აწარმოებენ, მათაც უკვე გარკვეული წილი თავიანთ ასორტიმენტში დაუთმეს ბიოლოგიური პრეპარატების წარმოება. ასე რომ ბიოლოგიური პროდუქტები, ბიოლოგიური დაცვა თანდათანობით ფეხს იკიდებს არა მარტო ჩვენთან მოიკრიდეს, არამედ მსოფლიო ბაზარზე და შესაბამისად ჩვენთანაც, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ჩამორჩებით. Ვერა, რა ჩვენ უნდა ჩამორჩოთ ჩვენ პიკი. Იმიტომ რომ არ გექნება მაშინ კონკურენტუარიანი პროდუქცია და ვერც გავყიდით კიდევ მას და იყო ეს და ღმერთთან უკნას განმეორდეს ეს სიტუაცია, როდესაც ჩვენს ფერმერებს წარმოებლებს ტონობით მანდარინის ვაშლის გადაყრა უხდებოდა და ამ პირუტყს საჭმევდნენ და რა თქმა უნდა ეს ასეთი რაღაცას ვერ დავა. Ანუ ესე ჩვენ გვექნება აუცილებლად რომ ჩვენ ბიოპრეპარატებზე გავაკეთებთ აქცენტს, ბიოტექნოლოგიებზე და ვაჩვენებთ რა რეალური შედეგი ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ. კულტურების და მიხედვით. კულტურების, რა თქმა უნდა, მიხედვით. აქ აგროკარტს აქვს თავიანთი ბაღები, სადაც ჩვენ პირველად მაგას ვაჩვენებთ და ვიწყებთ აი აქ. Უბრალოდ თქვენ გვიდა რომ მოგაწოდოთ და ეგ ინფორმაცია რომ დრო არ დაკარგოთ, მაგაზეც დაიწყეთ ფიქრი, იმიტომ რომ დრო მოდის რომ გადავიდეთ ორგანულ ტექნოლოგიებზე. დიდი მადლობა ბატონ ზურა, სრული სურათი შექმნით ატამზე და მომავალ შეხვედრამდე. Cargă-ți zandebodit.